ისტორიის ქრონიკა გურამწი ბახაშვილის ფოტოარქივის სამ წიგნად გამოიცა. თითოეული მათგანი ას ფოტო ამბავს აერთიანებს. წიგნები გამომცემლობა არტანუჯის სერიაში შევიდა. ცნობილი ადამიანები არიან ლადო ბურდული, იაკლი ჩარკვიანი, ჩემი მეგობარი იაკლი ფარჯიანი და ასე შემდეგ. სამი ერთმანეთისგან განსხვავებული ათწლეული გურამ წიბახაშვილის ფოტოკამერამ ისეთი დეტალებით აღბეჭდა, რომელიც ამ პერიოდში საქართველოში მცხოვრებ ნებისმიერ ადამიანს მკაფიოდ ახსოვს. ქუჩები და მათი ტრანსფორმაცია, ცნობილი ადამიანები და მოვლენები. 90-იან წლები არის საბჭოთა კავშირის მიწურული, 90-იანში დასაწყისში ის დაინგრა და უკვე რეალურად დანგრეული ქვეყანა, რომელიც როგორმე უნდა აღსდეს ფეხზე და 2000-იანში ხედავთ უკვე ფერად ფოტოგრაფიასაც და შედარებით ფერად ქვეყანასაც, როცა ჩნდება შუქი, როცა ჩნდება საჭმელი, როცა ჩნდება ტრანსპორტი. ფოტოხელოვანი ამბობს, რომ მის შემოქმედებაში მნიშვნელოვანი როლი 90-იანმა წლებმა შეასრულა. ეს იყო პერიოდი, როცა არტისტებს ექსპერიმენტებისთვის სრული თავისუფლება ჰქონდათ. შედარებით ფერადი პერიოდი, ანუ 21 საუკუნის დასაწყისი გურამ წიბახაშვილისთვის ახალი გამოწვევების ხანაა, როგორც მოვლენების, ისე ფოტოგრაფიის განვითარების თვალსაზრისით. ფოტოგრაფიის თვალსაზრისით სამივე ძალიან საინტერესოა. 2010-იანებში ყალიბდება საშუალო ფენა და საინტერესო იქნება და მაქვს ბევრი ფოტოები, რომელიც აი ამას რაღაცნაირად ასახავს. ამას უნდა კარგად გააზრება, თავმოყრა და დალაგება და შეიძლება ახალი წიგნი გაჩნდეს, რომელსაც ერქმევა საშუალო ფენა. თავიდან ხატავდნენ ხელით ამ რეკლამებს, აი მაშინ ხო არ იყო ახლა ესეთი ტექნოლოგიები რო ფოტო გაედიდები მერლინ. სამი წიგნი 300 ფოტო ამბავს მოიცავს. გურამ წიბახაშვილის ფოტოებით მოყოლილი 3-10 წლეული გამომცემლობა არტანუჯმა სერია თან საკითხავის ფარგლებში მოაქცია. სამი დეკადა ფოტო ამბების სახით აიკინძა და საქართველოს უახლეს ისტორიას ჩვენი ეპოქისთვის ყველაზე ხელსაყრელი ფორმით გვიამბობს. ცოტა არის დრო და საკითხავი ბევრია, ძალიან ბევრი ინფორმაცია და წიგნის ეს სერია, ვფიქრობ, წიგნის პოპულარიზების ძალიან კარგი საშუალებაა. ეს უახლესი ისტორია სულ სხვანაირად მოთხრობილი და სხვანაირად დაწერილი. არა მშრალი პოლიტიკური ქრონიკა, ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა. ის, რაც ჩვენ თვალწინ ხდება, ის, რაც გონია, რომ მუდმივი უნდა იყოს სულ, მაგრამ რო გავადევნებთ თვალს უახლეს ისტორიას, მიხვდებით, რამდენი რამ შეცვლილა თუნდაც ამ მცირე პერიოდის განმავლობაში. 80, 90 და 2000-იანი წლების საქართველოს სამი წიგნის ფურცლებზე ავტორის ფოტოებითა და მისივე მოგონებებით ცოცხლდება. გურამ წიბახაშვილის ფოტოამბები მკითხველისთვის უკვე ხელმისაწვდომია.